ჩვენი კუთხე და ჩვენი სამშობლო მთელი არსებით უნდა გვიყვარდეს, მთელი გულით უნდა გვიყვარდეს ჩვენი სამშობლო. ჩვენ ღვთის გამოგვეცა ეს ქვეყანა, დედა ღვთისმშობელ მოგცა ეს ქვეყანა, ღმერთმა ინება და თქვენ ყველანი ამ ქვეყანაში გაგაჩინათ. ეს იცით ამ ხელა პატივია რომ დაიბადო ქართველად, რომ დაიბადო ამ ქვეყნის შვილად და ესე ყველაფერი ღმერთმა ესე ბუნებრივად ყველაფერი მოგცეს. უდიდესი პატივია ეს, საღვთო პატივია ეს. ვიღაცა არ მინდა სამპარტავნებაში ჩავამართოს ვინმე, მაგრამ მართლა ესია. ამ ქვეყანას ძალიან ბევრი სისხლი აქვს დაღრული, ძალიან ბევრი, იმის რომ დღევანდელ დღემდე ჩვენი ერი მოსულიყო, იმიტომ რომ ჩვენ მონური აზროვნება არ ქონოდა, ამიტომ მოვიდა დღემდე ეს ქვეყანა. და ეს ქვეყანა არასოდეს და ქართველები არასოდეს არავის შემყურენი არ ვიყავით, არასოდეს არავის შემყურენი არ ვიყავით. ქართველი კაცი ყოველთვის უყურებდა ღვთისმშობელს და მის იმედად იყო, ყოველთვის წმინდანების იმედად იყო, რომ რამდენჯერაც ვინმეს რამე დახმარება ვთხოვეთ ქართველებმა, არასოდეს არავინ არ დაგხმარებია, არასოდეს არავინ დაგხმარებია. წაიკითხეთ საქართველოს ისტორია და ნახავთ, რომ საქართველოს არასოდეს არავინ არ ეხმარებოდა. გარდა ღვთისმშობელის და გარდა წმინდანებისა და რაღაცა ძალიან მინდა ესო ქართველის გონებაში ეს მთელი არსებით ჩაიბეჭდოს, რომ ჩვენი გადარჩენა, ჩვენი ხსნა მხოლოდ არის ღვთისმშობელში და არის ჩვენი ხსნა წმინდანებში. სხვა ხსნა, სხვა გადარჩენა ჩვენ მართლა არ გაგვაჩენია და ერთმანეთის გატანა. ერთადერთი რამე, რაც ქართულ კაცს აკლია, როგორც წმინდა ამბროსი ხელაი ამბობს, წმინდა ამბროსი ამხსარებელი ამბობს, ეს რამე სამოს. ქართულ კაცსო ორი რამე აკლიაო, მხოლოდ ორი რამე აკლიაო. დანარჩენი ყველაფერი მიცა ღმერთაო. ერთიო, ერთმანეთის გატანაო და ერთმანეთის სიყვარულიო და მეორე შრომის მოყვარეობაო. აი ამ რამეს რო შეიძინსო ქართველი კაციო, ერთმანეთის გატანას და ერთმანეთს არ დაუჭამდა, ერთმანეთს რო არ შევჭამდა. ამას თუ ისწავლოს ქართველი კაცი და მეორე თუ ქართველი კაცი ისწავლის შრომის მოყვარეობას, ამ ქვეყანას არასოდეს არაფერი არ დააგდო, იმიტომ რომ ყველაფერი ამ ქვეყანაზე იმისთვის, რომ შენ აქ ბედნიერი და კარგად იყო. შენ სხვაგან გასაქცევი არა გაქვს არსად. აქ ისეთი მიწაწყალია, რომ არ ვიცი, ხშირად მიფიქრია ხოლმე ამაზე, ძალიან ბევრჯერ მიფიქრია ამაზე. ებრაელებმა უდაბნო ააყვავეს. ებრაელებმა უდაბნო ააყვავეს და უდაბნოში მოყავთ სოფლის მეურნეობის ნაწილი, რომელსაც გარეთ ყიდია, სხვა ქვეყანაში ყიდია. ჩვენ გვაქვს რავი 64 და ამ 64-ში ადამიანები მშივრები არიან. მე მინახავს სოფელში ადამიანი, რომელსაც 1 ჰექტარი მიწა აქვს და მშიერია და საჭმელი არ აქვს. 1 ჰექტარი მიწა აქვს და მწვანილი არ აქვს სახში. მწვანილს ყიდულობს 1 ჰექტარი მიწა აქვს, 9 ჰექტარი მიწა აქვს და მშიერია. აი ვერ ვიჯერებ ამას, იმიტომ რომ ესე ქართველი კაცი ესე არ იყო. ზოგჯერ ვასრულავ ხოლმე, თაში ვასრულავ ხოლმე, ხევსურეთში და იმაში. ადრე მეუბნებოდ ეს მთებიო სულ დამუშავებული ქონდათ. ვიცი როგორ ადგილზე ხნავდნენ თესავდნენ. აი ეგეთ მთაზე ხნავდნენ, რომ იქ საკვები მოიყვანათ. და ადამიანს ესეთ მიწაზე უკვე მუშაობა აღარ უნდა. ესეთ მიწაზე აღარ მოყავს არაფერი და მინდა რომ ეს რაღაცა თელი არსებით შეიგროთ. მინდა რომ ქართველმა ახალგაზრდებმა წიგს მოკიდოს ხელი, იმეცადინონ, ისწავლონ, იშრომონ, ერთმანეთის შეიყვარონ და ეკლესიას დაემოწაფონ. სხვანაირად ამ ქვეყნის გადარჩენა და ამ ქვეყნისა არ იქნება. დღეს ჩვენ წავიკითხეთ სახარება ტალანტების შესახებ. 5 ტალანტი მიცა ერთ ადამიანს, ერთ 2 ტალანტი მიცა, ერთ 1 ტალანტი მიცა, წარმოიდგინეთ. ამან ვისაც 5 ტალანტი მიცა, ადგა და მეორე 5 შეძინა. მეორე რომელსაც 2 ტალანტი მიცა, იმან კიდევ 2 შეძინა. და მესამე რომელსაც 1 ტალანტი მიცა, იმან 1 ტალანტი დამარხა მიწაში, ჩაფლა. როცა მივიდა მაცხოვა და მოიკითხა, დიდი ხნის შემდეგ მივიდაო და მე მოკითხა ყველას ეს ტალანტები. და ვისაც 5 ქონდა, ემათქვა, მე ამ 5-ო კიდევ 5 დაუმატეო. და მაშინ ეუბნება, კეთილო და სახიერო და მართალო მონავ. შენ ცირეს უფრო მეც მოგცემ, შენ რადგან 5-ია კიდევ უფრო მეც მოგცემ, შენთვის 60-ია გარანტირებული. შენ საოცარ სიკეთეს მოგცემ. მე 2 ტალანტი იმასაც ეუბნება, იმანაც ეუბნება, გავამრავლეო, იმასაც იგივეს თქოს ეუბნება ღმერთი. და მე მესამე სამედის და ეუბნება, რომ შენ საწაიღე შენი ტალანტი, ის ეუბნება, შენო ვიცი ძალიან მკაცრი ხარო და მეო ეს ტალანტი დავმალეო, მიწაში ჩავფალიო ეს ტალანტიო. რომ მე შინოდაო, რომ ჩემთვისო მე ეს არ მოგეკითხაო და უკან გიბრუნებო შემოცემულსო. უკან მაბრუნებო ამ შენ მოცემულსო. და მაშინ ეუბნება, შენო სატანჯოლში წახვალო, შენო დაიტანჯები ამის გამო, იმიტომ რომ შენ არ გინდოდა ის ტალანტი გაგემრავლებინა, რაც შენ ჩემგან მოგეცაო, რაც მოგეცი. ამის გამრავლება შენ არ მოინდომეო. ამიტომ ისი წაგერთმევა რაც მოგეცაო და იმას მიეცემა, ვისაც ბევრი მიეცაო. ამას უნდა დავფიქრდეთ, ჩვენ ღვთისგან უამრავი ტალანტი მოეცა ჩვენ ერთს და ჩვენ ქვეყანას და თითოეულ თქვენგანს უამრავი ტალანტი მოგეც ღვთისგან. ადამიანმა ეს ტალანტი არ უნდა შთაფლოს და არ უნდა დაამალოს ეს ტალანტი. ეს უნდა გაამრავლოს. უნდა გაასმაგო ეს ტალანტი, ღვთისგან მოცემული ნიჭი, რომელიც ღმერთმა მოგცა შენ, შენ გადასარჩენად, შენ სულის საცხონებლად. არ შეიძლება შენ ქრისტიანი აშრომობდე, გაზდა არ გინდოდეს, ქრისტეში გაზდა არ გინდოდეს.